Turcii, atunci când erau zdrone zeiște, întoarie, atunci așa se face garnizonșii, magram drois, camu își nim, camu sumândne, da, da cărge sămiti, șeguneba. Ro, cartul sivtes chamoșorne, scătista catalicosos. Amit chamoișala, sistema, it cartul sivtes. Pirelicșia se unde ai tăcut sistro, meschetii, primul ce eglesiebit, eglesiebit vele bitari, cantmuli, ik monastrebi, zarzma, hahuli tu, hertuisi sapara, uamravia, hansta. Este o pere meschetis, hahis, șenulovi, ședegia. Robert Turki, imdă, da, este matvist odeba, atunci Robert Catolic a fost în Prangi. Prangi a fost în Italia, Catolicul Eclesia, Prangi a fost în Europa, a fost în Devoda, a fost în Devoda. Mere, Rusetis Imperiul, Sertul Catolic a fost în Bachatet. Asta e un stat, mesele pe șunt hojiger, asta e tip actis chiar, Snobile Enciclopedia, Brugrauzi, da, Epronis, Gerahtes, Cartul Iahtorit, Mahanașvilist, pro ormociata samde, cartoli Mahmadianit, Horoxo, Ahatsefis, Tahal Kalakis, Mazreb Shiu. Esi mismiu Hedautro, Toisebur Devnai, o Mahmadianit, Radgan, Itulebodne, Turketis, Turkuri interese, Bizgam, Zeleglad. Ilani, Muhajiruba, Mahmadianit, Chawahevisa, Esi Watasovas, Ozdawa, Ozdawa, Shodisac, Dusa Turketis, Omistros, Mahmadian Jawahta did udintes naceli, sau de turketis si rumeuși. Matia Tvilki, camizul țarisul politicii se ședecă, dar e ca vezi, ar zumi așa în sahle, nu sunt hemo. Am și MD, Jawahetis, Gakaul, Soplevși, Kide, Udarcenului, Nacelin Jawahevisa, Romilis, Sahle, Gakaul, Soplevși. Mag Tunța, im Darceni Jawahevis, Gakaul, Raudinuba, ასე გადას მუჰაჯირობაში მოყვა 70-იან წლების ბოლოს, 1860-იან წლების ბოლოს რა თქმა უნდა, რომელიც ისე თურქეთში ნახეს თავშესაფარი და საბოლოოდ დარჩენილი ჯავახების მცირე ნაწილი, რომელიც იყო ეს ნიკობერძენიშვილსაც უწერია, თავი 1800-1850 წლების დღეურებში, ჯავახეთში მხოლოდ მისი დაკვირვებით მხოლოდ სამსოფელში იყო დარჩენილი ან ბინალ იერლი ჯავახეთან, რომლებიც იგივე მესხების ნაწილები იყო. ჯერ ისე გავმიხილოთ, რომ ან ჯავახები შეადგენენ მთლიანი ჯავახები, მთლიანი მესხეთის, მთლიანი მესხეთის ნაწილია და ანუ ჯავახი არ ნიშნავს უშუალოდ მარტო ჯავახს, ის არის ასევე მესხი. ან აქ დავსწრე საზოგადოების უმეტესი ნაწილი არის ან მესხები და ამავე კონტექსტში განიხილებიან ის ჯავახები, რომლებიც 40 წელში გადასახლდნენ შუა აზიაში. 44 წლისათვის ჯავახეთში დარჩენილი იყო სამი სოფელი. ანუ მე ვამბობ მის ნიკო ბერძენიშვილის დაკვირვებით. ეს იყო თანამედროვე პარკები, ნასოფლარი ჩილდა, ოკამი და ნასოფლარი, ეხლა უკვე ნასოფლარი თოკი. Tunca, amat gada, jauhici, ca ține vite mete, jauhica sa scorisi, promilevice,
რომელიც მართლა ბინადი იყო და ისინი წარმოადგენენ სისხლით დაყოფილ ქართველებს. ისინი იყო და ჯავახები, თუმცა იმის გამო დაკარგული ჰქონდათ მას ქართული ენა. ეს სოფელი მინიალა, რომელშიც მაჰმადიან ჯავახთა დიდი ნაწილი ხალხსა მიალისველი ამ რაიონში. Am geografiu, chiar zis eu, ce au făcut tasahle bune, ca de tine raioni, dar ce în care și nu sunt tot tar, nu sunt plini. Dar în funcția, s-a întâmplat o adesură, eu am de limba ce ne bit, arba sudomua, cu care arba are bifor, ori s-a interesat, ce mă voi vorba, e ca de tine nialeli, binali zgoare, este ca ție, am gauia zotan carturze, gadmovita, nu, ti se evita bolul, e balcon, am rusul lângă un gaulenit, da, nu, trebuie o scăție și ele încațați, nu, am găbit. Am zis, nu, sopeli ai să coașa, acasă, bonus turos, catunii ne-a dat pe publiconat, nu, tratăm de catunii, doi gaia zrebentaus, tuța, dar cum am pus în Nabil Jauhev, s-a mai gândit, romul lui Zmana Mahmadi în Romnides, da, etetii, am ce-i snobil de politic s-a zis, am spus și etetii boali, sunt foarte bravo, am luat etetii, Londarize, asta cum e Londarize. Londarize nu mă supăre. E să ne supăre la Iajo, anul a când am venit la Zemu Ajoa, dar pe noi ai să ne supăre, anul am visit pe la Ubani, domnul Slova și să-i facem cu Ajoa, dar acum, ca de să avem de sol, cum am să-și fac în a, la cum am dat, s-a spus că este un nou, dar va să fie la vii, am uitat să-i să-ți zebelia, să arcăm în ce mi s-a șoale. Am zis, nu mă supăre la vii, e să are hanșale. Am să plângam în soplidea, nu atât să las oameni țeles să-ți au din Muhajirova și nu mai ne-am de atunci, dar e cum ne visu, mesram ți au pune daștenile visu. Da, atât să oameni țeles o țiță visu, s-a mucala pe amă, s-a mucala pe omul zilos, în jurul lui Gartin, dar e tot orice, bine, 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 s-a mă hepsa de Muhajirova, marfa de debel ca pe tăși, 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 unde nu mă suplare? Am suplare, prosoatezul e să-și plăni, promășit să putem gama Ahmadiyane guli cu alii sale, e să-i numai Abașit Zebi. Abașit Zebi să roau geafe să plăută, am suplare și isi să-i plăută, ormai isi în casă, ormuz la ochi. Unde nu suplare? E să-i suplare Gogașeni, a pehala etnicul ăla în sul capului Țorobei, da, როგორც ჩვენი ხელში საკეთები მონაცემით წარმოგვიდგება, სოფელში ცხოვრობენ ხარაჯოვი, ანუ ასეთი გვარი იყო, მაჰმადიან ჯავახა და ლაზარაშვილები. თუმცა რომლებიც შემდეგ უკვე ლაზარაშვილები გარკვეული პერიოდის მერე, ნუ 50-მდე არ არის ხელები, ისინი მანამდე გაქრნენ გადასახლებით. ნამდვილად? ეს არის სოფელი ნაგარა, აქ ეს იშვიათი ნიმუშია საერთოდ მაჰმადიანის სასოფლებისა, რადგან ამ სოფელში წარმოდგენილი იყვნენ როგორც მაჰმადიანი ჯავახები, ისე მაჰმადიანი ისე, ანუ მაჰმადიანი ქართველებიც იყვნენ და მართლმადიდებელი ქართველებიც. Da, eta tvorbis sau pe fesul mărere țarmă, că sunt mata gratuleba, nu, dar pe ea copila, cu acea autorită, este ca atas fără astura mea trebuie să mă urlene, sunt ca este citit de angamu țorului, ori tu urli misnevi de anii o, dacă n-a hăi. Esenis, gata să hăleba și mătul. Da, achedan, am adbore de o slobilie și azului. Mahmadian, geauhta. Dar, unde nu o superi, e să ai și aloșiti. Este o buzmanit israelionis, რეგიონული ცენტრის ფუნქციას ასრულებდა და აქ სახლობდნენ შემდეგი გვარის ხალხი. ესენი იყვნენ ბერიძეები, მაჩაბლები, მელიქიძე, ზურაბაძე, მაშკიძე, თუთაძე, ვეფხვაძე და დირაძე. ან ამ სოფელში სახლობდნენ ესენი. თუ საკმაოდ დასახლებული მაჰმადიანი ჯავახთა საკმაოდ ძლავერას წარმოადგენდა. მომდევნო სოფელი? ეს არის სოფელი სამხრეთ, ეს ეთნიკურად სომხები დასახლებული, თუმცა 1980-მდე სახლობდნენ მაჰმადიანი ჯავახები. მათი გვარები ჩვენთვის ჯერ ამ ეტაპზე უცნობია. მომდენო? ეს არის სოფელი ხოსპიო, ნუ თანამედროვე ახალქალაქთან არის, საკმაოდ ცნობილი სოფელია, გზაზე მდებარეობს. ეს იყო ფალავანდიშვილთა მთავარი ცენტრი, სადაც მათი კულტურის, ანუ მაჰმადიანი ჯავახთა კულტურის ნაშთებიც არის, მეჩეთიც არის,
ჯამი გეწოდებული შემოჩენილი და თავად ის ქრისტიანული ძეგლებიცაც ეგეთქურად მანამდე ცხოვრობდნენ ხოსპეს მოსახლეობას. აქაც ცხოვრობდნენ ფალავანდიშვილები ხოსპიოში, ფალავანდიშვილები ჯონჯოლაძეები და თულარევები სულ ანუ 1918 ეს საუბარი 1918 წლამდე და 1918 წელს 42 ოჯახი იძულებულთა დასულიყო თურქეთში და გადაწყვეტილი ზოგინ ზალაკოვ ნაწილი აჭარაში გადავიდა, ზოგინ ძირითადათი მაინც თურქეთში წავიდა. მოდენო ეს არის უფრო გროკი, აქაც ქართველებთან 28 წლის 1828 წლის შემდგომ ქართველებთან ერთად სახლობდნენ თარაქმები, ასევე სომხები, საკმაოდ ჭრელი სოფელი იყო ეთნიკურად. თუმცა იზოლებული გახდნენ ესე 19 წლამდე, იზოლებული გახდნენ ისი თურქეთში დასახლებული. და ეს ეთნიკურად თითქმის უბედურ სომხურად არის სომხური ხალხთან დასახლებული. მხოლოდ სამეოდე ოჯახია ქართველი დარჩენილი. მომდენო სოფელს გადავიდეთ, ეს არის ოჯახეთი. დღევანდელი მონაცემებით დავალი მოცეთ საჭარბობენ სომხები აქა, თუმცა გასული საუკუნის მასზე ადრე სომხების ძალიან მცირე რაოდენობა ხდება, თუმცა 1820 წლის ამერთალი იყო სომხები აქა და 1918 წელს ახალს იზოლებული დახდნენ მოჯახეთ მოსახლეობა, დაეპოვებინ მოჯახეთი და გადასულიყვნენ თურქეთში. და აქ მაჰმადიანი მოჯახეთების გვარების არის ცნობილი, ესენი იყვნენ ფერაძე, მელაძე და თასუაშვილი. მომდენო სოფელი, ეს არის ოკამი, აქაც ბოლოდრომ 44 წლამდე იერლი სახლობდა და საკმაოდ დიდი სოფელი იყო და მაჰმადიანი ჯავახები დასახლებული. თუმცა 44 წელმა ისინი შეიწირა და შუა აზიის თამალიში აი გადაასახლეს. მომდენო სოფელი, ეს არის გერსუნა, ანუ ერთ-ერთი მთავარ ცენტრი ჯავახეთის ხელთვისის შემდგომ ვარძის გზაზე. ამ გერსუნაში სახლობდნენ შემდეგ გვარი ხალხი, ესენი იყვნენ ვაჩნაძეები და გეგიძეები, რომელიც 40 წელში გაასახლეს. სარო ამ ჩვენთვის ხელს ასრულებული მონაცემების მიხედვით საროში სახლობდნენ, სახლობდა რა, ერთი ოჯახი იყო, ეგეც მეცხრამეტე საუკუნის ბოლო ხანებისთვის ისიც ორბელიანი გამოსალმანებული იყო, ძირითადი ნაწილი მართლმადიდებლები იყვნენ, ალბათ ამ რელიგიური განსხვავების გამო იძულებული გახდა დაეთოვა, თუმცა მისი ის 44-მდე იმას ვერ არ მოუწევია ოჯახს, დასახლებაში მოყოლი იყო. მომდენო რა თქმა უნდა ეს ყველაზე დიდებული და ერთი მთავარ ძლიერი კერა მაჰმადიანი ჯავახებისა და მესხებისა რა თქმა უნდა ერთ კონტექსში განიხილება. ეს არის ეს ხერთვისი. ხერთვისში 1944-მდე ცხოვრობდნენ შემდეგი გვარის ხალხი: ვაჩნაძეები, ალიშვილები, აბულაძეები, თუთაძეები. თუთაძე იგივე თოთაძე ამ კონტექსში: ზანდარაძე, მელიქიძე, ბაქრაძე და აბაშიძე. მომდენო ეს არის ყულავისი. ახლაც თანამედროვე გაგებით სახლობენ თლაძე სომხებში. აღას ქართველია და მაჰმადიანი ჯავახებს საერთოდ იქნებ მოაჩვენდა. ესენიც დასახლებული გადასახლდნენ 1918 წლის შემდგომ. შემდეგ ეს ორაჭალა, ორაჭალას წერია, თუმცა ორაჭალა რიგა იყო, ეს ნიუცმინის რაიონია, აქედანაც 1918 წელს გადასახლდნენ. გვარები ჩვენს ამ ეტაპზე უცნობია, მომდევნო აღარ ახსენებ. მაჰმადიანი ჯავახთა დასახლებები საკმაოდ რთული იყო და უფრო მრავლის მოწველი, ვიდრე ეს სამეცნიერო ლიტერატურაში ცნობილი. სამეცნიერო ლიტერატურაში მხოლოდ ეს მონაცემები და აღწერები არც გვარებს შეეხება და ზოგადი ცნობები მხოლოდ სამცხეზეა გამოკვლეული და სამცხე შეეხება. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ მაჰმადიანები ცხოვრობდნენ ჯავახეთში, რომელიც ბოლოდრომდე მოაღწიეს. ჩვენთვის ზოგადად საერთოდ ფართო ცნობილი გაგებით სამოსოფელში, თუმცა იყო უფრო გაცილებით მეტი სოფელი და რამდენიმე შერეული მოსახლეობა იყო, რომელსაც ვარაუდობთ, რომ თარაქმულია, თუმცა იქ იყვნენ მაჰმადიანი ჯავახები. იგივე მაჰმადიანი ეს და ერთი ნაწილი, რომელიც 48-ში გადასახლდნენ ამ ძალიან მასასთან ერთად. Thank you.
Thank you.